აიღო, ტირი ხარ? სამსახურიდან წამოვედი. ძლივს. რა ძლივს? ეხლა როგორ უნდა ვიცხოვრო? იტაქსავე, მანქანა ხო გაქვს? მანქანა წინა კვირას დავამტვრიე. უი, არ ვიცოდი, რატო არ მითხარი? თორე რას იზავდი? ეგეც მართალია. სად ხარ? ბიქს ემში. აუ, მეც მინდა. ბურგერის ფულიც არ მაქვს. მოდი მერე დაგპატიჟებ. უი, რა მალე მოხვედი? რას შეჭამ? ბურგერს, რა თქმა უნდა. ერთი კლასიკური ბურგერი. გამარჯობა, თქვენმა ძველმა თანამშრომელმა მომცა თქვენი ნომერი. იცით, ახალი კადრები გვჭირდება და თუ ხარ დაინტერესებული, ხვალ 11 საათზე გელოდებით გასაუბრებაზე. კარგით, მისამართს მოგწერთ. დიახ, აუცილებლად მოვალ. დიახ. გილოცავთ, თქვენ მოიგეთ მანქანა. რას ამბობთ? რა კარგ ფეხზე მოხვედი? რა ხდება? დიახ. გამარჯობათ, მე იურისტი ვარ. თქვენმა ნათესავმა ანდერძი დაგიტოვა. ბინა ვაკეში და აგარაკი კოჯორში. შოკში ვარ. მანახე ერთი შენი ბურგერი.